კარ. იყო საკმარი. ხო, ეხა ჩავაწყოთ. გახსენიცება. ხელნაკეთი ნივთების კეთებით დავინტერესდი 15 წლის ასაკში. თვითონ ტექნოპარკელებმა მიმიზიდა, იმიტომ რომ გარეთ ქონდათ გამოფენა და ნახე თვითონ ეს ნივთები და მომეწონა ეს ნივთები თუ როგორი იყო და დავინტერესდი თუ როგორ მზადდებოდა და როგორ ხდებოდა ამათი დამზადება და აქედან გამომდინარე მივედი ტექნოპარკში. იქ დამაკვალიან ეს გამაცნეს პროგრამა ყველაფერი და შემდგომ მე თვითონ დავხვეწე და მე თვითონ გავაუმჯობესე ჩემი დონე. პირველი ნივთი დაამზადა და მივხვდი რომ ამათი გაყიდვა შეიძლებოდა და შესაძლებელი იყო. ეგრევე მივხვდი ამას და გადავწყვიტე რომ აი ბრელოკებს ვუჭრი, გადავწყვიტე რომ ამ ბრელოკის გაყიდვა შესაძლებელია და რეალიზაცია მომეხდია როგორმე იმას ვცდილობდი. ყველაფერი იქმნება ხელით, თუნდაც ახლა ეს წრე. აი, რომელიც ახლა ძალიან არის მოთხოვნადი. კი, დანადგარზე მუშავდება, მაგრამ ამის შემდეგ ეს მუშავდება ხელით და მე ხელის დამუშავებით მე ეს ყველაფერი იღებება ცალცალკე ხელით. და ძალიან დიდ დროს მოითხოვს და ძალიან შრომა ტევადია. როცა ამაზე მუშაობ, გადართული ვარ ამაზე და მაგის იქეთ, რა ვიცი, ვერაფერს ვერ ხედავ, ალბათ მარტო მაგაში ვარ და ვაკეთებ ხარისხიანს და არასოდეს არ გამიგზავნია ისეთი ნივთი, რომელიც არის უხარისხო და დაზიანებული. შეიძლება ის დაზიანება მომხმარებელმა ვერც შეამჩნიოს, მაგრამ მე ხო ვიცი, გამორიცხულია, შეიძლება მეორეჯერ ახალი დავამზადო და ის გავაგზავნო და დაზიანებულ რამე, რომელიც არ არის კარგი, ისეც არ გავაგზავნი და ყოველთვის მამწერენ მადლობებს. ამ ხეების შეკვეთა მოდის ძალიან ხშირად. აქ შეგვიძლია დავაწეროთ ნებისმიერი წარწერა და აი აქაც შეიძლება დაეწეროს, ну სადაც უნდა, თუ სადაც სურვილია, ყველგან შეიძლება დავაწეროთ თითქმის. სანამ დეკემბერი დაიწყება და იქამდეც მოდიოდა შეკვეთები საახალწლოდ, ძალიან მიგვიდა რომ დეკემბრამდეც მოვიდა და ასე ადრე უკვე შეთავდნენ უკვე საახალწლო შეკვეთებს.